სიზარმაცეს მათხოვრობა მოსდევს. იაკობ გოგებაშვილი. ერთ სკოლაში სწავლობდა სანდრო. ისეთი ზარმაცი იყო, რომ ყველასათვის თითიც საჩვენებელი შეიქმნა. სკოლაში სწავლის დროს სულ ეშმაკობდა. მასწავლებელს ყურს არ უგდებდა. თავის ამხანაგებსაც ხელს უშლიდა. შინხომ წიგნი თვალის დასანახავად ეჯავრებოდა და სულ თამაშობასა და ეშმაკობაში იყო გართული. ბევრი ღონისძიება იხმარეს მასწავლებლებმა და მშობლებმა, მაგრამ ვერას გახდნენ, ჭკუაზე ვერ მოიყვანეს. სწავლა ვერ შეაყვარეს. საქმე იქამდე მივიდა, რომ დღეს თუ ხვალ სკოლიდან უნდა გამოერიცხათ. ერთხელ სანდროს სახლთან მივიდა ერთი სრულიად უცნობი მათხოვარი. სანდრო, თუმცა ზარმაცი იყო, მაგრამ გული კი კეთილი ჰქონდა. სანდრომ მათხოვარს მაშინვე პური გამოურბენინა და რამდენიმე ფული აჩუქა. თან კიდევ გამოელაპარაკა. ბიძია, განასხვავებივით მუშაობა არ შეგიძლია? ხელი არ გაკლია და ფეხი. სიბერე შენზე ჯერ შორს არის. და ჯანითაც არ აგიშავს რა. რად წანწალებ და რად დათხოულობ? კითხა სანდრო მათხოვარს. რადგან მოწყალება უხვად გაიმეტე, მართალს გეტყვი, პასუხა მათხოვარმა. მეც პატარაობისას შენსავით სკოლაში ვსწავლობდი. ჩემი დედმამა არას იშურებდა, რომ სწავლა გამეთავებინა და კარგი კაცი გამოვსულიყავ. მაგრამ ჩამიჯდა თავში რაღაც ეშმაკი და სწავლაზე გული ამაცრუებინა. შრომა შემაცულა. ეშმაკობა და ცუდობა შემაყვარა. საშინელი სიზარმაცე ჩვეულებად და სენად გადამეკცა და ბოლოს სკოლიდანაც გამომრიცხეს. მალე დედმამაც დამეხოცა და დავრჩი ობლად. სკოლაში სიზარმაცეს მიჩვეულს ხელის განძრევაც მეძნელებოდა. გარჯილობა მძულდა. ვერასაქმეს ვეღარ მოვეკიდე. დავარდი, დაუძლურდი და ლუკმაპური მენატრებოდა. ავდექი, დავიწყე მათხოვრობა და იმ დღიდან აქამომდე ძახსავით დავწანწალებდა მოწყალებით ვცხოვრობ. სთქვა ეს გლახამდა სწრაფად გაშორდა სანდროს. გლახის სიტყვები სანდროს გულს ელდასავით ეცა და ეს ელდა უებარ წამლად გაუხდა მის სიზარმაცეს. ამ დღიდან სანდრო სრულიად სხვა ბავშვად გადაიქცა. სიზარმაცე, უსაქმურობა და ეშმაკობა ჭირივით შეიძულა, ბეჯითობა კი სიყვარულითა და გულით შეიყვარა. დღედაღამ სულ სწავლაში იყო გართული და ჯილშიაც კი გაკვეთილებს იმეურებდა. დედმამა ძალისძალად გაურევდა ხოლმე მოთამაშე ყმაწვილებში, რომ მეტი მეცადინოებით ავად არ გამხდარიყო. სანდრომ ბოლოს სწავლა ჩინებულად დაამთავრა და ცხოვრებაში დაიმსახურა მხნე და სასარგებლო მოღვაწის სახელი.